Sinopharm-ის შემდეგ ეს არის მეორე ჩინური ვაქცინა, რომელსაც ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის საგანგებო გამოცხადების ავტორიზაცია მიენიჭა. ის კი არის ნიშანდ იმ სოფლიოს ქორნებისთვის და სხვა სხვა ქვეყნების მარეგულირებლებისთვის, რომ ეს ვაქცინა არის უსაფრთხო და ეფექტური და ასევე ამის შემდეგ უკვე შესაძლებელი გახდება, რომ Covax პლატფორმის მეშვეობითაც დაიწყოს ამ პრეპარატის განაწილება. Sinovac-ის CoronaVac-ი ეს არის ამ ვაქცინის დასახელება, არის ინაქტივირებული ვაქცინა და როგორც ჯანმო წერს, მისი შენახვის პირობები საკმაოდ მარტივი და სათავია, შესაბამისად ეს არის ხელსაყრელი მაგალითად იმ ქვეყნებისთვისაც, სადაც ეს არ აქვს საკმარისი რესურსები რესურსტები, მაგრამ უბრალოდ შესანახი ვაქცინები შეიძახონ ჯანმწэрს რომ განხდული მონაცემების მიხედვით 18 წელს გადაცილებულ პიროვნში ორი ვაქცინის დოზის ვაქცინის ორი დოზის შემდეგ ამ პრეპარატმა 100% დაიცვა ჰოსპიტალიზაციისა და Covid-ის ძიმემიმდინარეობისგან ხოლო 51% დაიცვა სიმპტომური Covid-ისგან ჯანმოს მონაცემებით კლინიკურ კულევებში 60 წელს გადაცილებული ადამიანების რაოდენობა მაღალი არისო ამიტომ უფრო კონკრეტულად ამ ასაკობრივი კატეგორიაში განსაცვრა ვაქცინის ეფექტიანობის ვერ მოხერხდა მაგრამ ჯანმო არის ძლივარ რეკომენდაციას რომ რამე ასაკობრივი შეზღუდვა დაწესდეს ამ ვაქცინის გამოყენებას და ამბობს რომ სავალდებულო ვაქცინა ამ ასაკის კატეგორიაში არის ეფექტური და ასევე არის ასე ვთქვათ რომ მე ვიფიქროთ რომ ბავშვ}^{+\text{ს}} რაიმე უსაფრთხოების პრობლემა შეიძლება დადგეს ამ ასაკის კატეგორიაში. ასევე سينოვაკი არის ერთ-ერთი ვაქცინა რომელიც მიიღება საქართველოს და ამ ვაქცინის ამ პრეპარატის ვაქცინაცია 24 მაისს დაიწყო ქვეყანაში, ჯერ კიდევ მაშინ სანამ ის მიიღებდა ჯანდაცვის სახელმწიფო ორგანიზაციის ავტორიზაციას.